ნარკოტიკული, ეგრეთ წოდებული პერედოზით. Სხვა ქვეყნის ავადმყოფოში მოხვედრის გამო საკუთარი თავის მწვენიათ? Არა. ეს პასუხი არის. Სიმართლე. Мария, ბოლო პერიოდში საკმაოდ აქტიურად საუბრობ მედიაშიც ნარკომოხმარებაზე. Საკუთარ თავზე ყვები ისტორიებს, თუ როგორი გასული იყავი და ასე შემდეგ. ეხლა აღიარე, რომ არ ცხვენია საკუთარი თავის, როცა პერედოზით მოხდის ავადმყოფოში. Რატო? ნარკოტიკი არასოდეს არ მქონდა გასინჯული და დეკემბრიდან 4 თვის განმავლობაში გავსინჯე ყველანაირი ნარკოტიკი. Ძალიან საინტერესო ცხოვრება მქონდა. Ძალიან ბევრი არა, ეს პერიოდი, ძალიან ბევრი კარგი მეგობარი შევიძინე. Რომიტყვიან, ისეთი გამოც. ვერ მივხვდი, ანუ რაც ნარკოტიკის მოხმარება დაიწყეთ, მაგას ყვებით თუ რა? Ანუ ჩემი ის წრე, სადაც მე ვტრიალებდი, იყო აი საერთოდ სხვა წრე და არასოდეს მქონდა ბევრი ცხოვრებისეული გამოცდილება მეკლდა, ასე ვთქვათ, და რაღაც სხვა სამყაროში აღმოჩნდი, ეს იყო ჩემთვის საინტერესო გამოცდილება. Ავ შეცდომათაც ვერ ვთვლი, იმიტომ რომ ვფიქრობ. რას? ის რომ ეს 4 თვე მე ნარკოტიკს მოვიხმარდი, იმიტომ რომ ამან მომცა უდიდესი გამოცდილება, ამან დაამახლა. პირველი ადამიანი ხარ, ვისაც უსმენ, რომ აღიარებს ნარკო, ასე ვთქვათ, მომხმარებლობას და საერთოდ არნანობს და რომანტიზებას უკეთებს პირდაპირ ეთერში. მე რომანტიზებას. როგორ ფიქრობთ, რა მოყვება ახლა ამ გადაცემას? რა ვიცი, თქვენთვის მომინდა. მე რომანტიზებას არ უკეთებ, ნარკოტიკები არ არის კარგი, განსაკუთრებით მინდა ახალგაზრდებს უთხრა, როდესაც ასეთ გამოცდილებას იწყებ 17 წლის ასაკიდან, აქედან თავის დაღწევა არის ძალიან ძნელი, მაგრამ მე ეს გავაკონტროლე. ყველაფერს უყურებ ცხოვრებაში, რომ დაღწიეთ თავი ნარკოტიკებს. კი, დავაღწიე, იმიტომ რომ მე ვჭირდებოდი საქმეს, ვჭირდებოდი ოჯახს და გარდა ამისა არ არის ეს ჯანმრთელობისთვის კარგი, ხო? თქვენ ახლა ფაქტიურად თან გმობთ ნარკოტიკს და თან ამბობთ, რომ ძალიან საინტერესო იყო და ჩემს ცხოვრებაში რაც ხდება, შეიძლება დაგადანაშაულონ პირდაპირ რომანტიზებას არ ვუკეთებ. მე ვამბობ იმას, რომ ეს არის ცუდი, მაგრამ ბევრი ცუდი მომხდარა ჩემს ცხოვრებაში. გამიკეთებია ისეთი რაღაც, ან მომხდარა ცხოვრებაში ისეთი რაღაც, რომ ფერფლადაც ქცეულ ვარ და მე იქიდან ფენიქსადაც აღმდგარ ვარ. ხო და იყო თუ არა ეს ნარკოტიკებთან ნერვის გამო, იმიტომ რომ ესე იგი ეგრეთ წოდებული პერედოზით საავადმყოფოში მოხვედრილ ხართ. კი. კარგი იყო მე ეს? ეს არ იყო კარგი, რა თქმა უნდა არ იყო კარგი, მაგრამ ღიმილით მახსენდება. სიკვდილს ჩახედე თვალებში? სიკვდილს ჩავხედე თვალებში, იმიტომ რომ როდესაც მივედი ჩემი ფეხით და უკვე მე რეანიმაციაში მუშაობდი 9 წელი და როდესაც მივხვდი რომ არ მიდიოდა საქმე კარგ მდგომარეობამდე და უკვე სუნთქვა მიჭირდა და დამხვდა ღამის მორიგე რეზიდენტი რეანიმატოლოგი და ასე ვთქვათ ვერ მეხმარებოდა. შენთ მიხვედი? კი, ჩემით მივედი, ჩემი მეუღლეც ჩემთან ერთად იყო. რეანიმაციაში შემიყვანეს მარტო და მე თვითონ კარნახობ წამლებს, ვეუბნები ექიმი ვარ, ეს არა, ეს მოიტანე. მე მოაქვს გადასხმა. ვიცი რომ ასეთ სიტუაციაში გადასხმა მჟავატუტოვანი წონასწორობის გარეშე არ უნდა გააკეთო და ვეუბნები ჯერ მჟავატუტოვანი წონასწორობა უნდა გავზომოთ მომიტანე არტერიიდან, მე თვითონვე ავიღებ სისხლს. რომ ქვეყანაში ხდება? ეს ხდება მექსიკაში და იგივე განმეორდა კოლუმბიაში, იმიტომ რომ მეორე დილით გავფრინდი კოლუმბიაში, მე აღარ მიმიღია არაფერი, მაგრამ ანუ ეს შემდგომი ეფექტი გრძელდებოდა. და ასე ვთქვათ, აი ამასთან მომიწია ეს, რომ მომხდარიყო საქართველოში, მე აქ მივიღებდი საჭირო დახმარებას, მაგრამ იქ ასე იყო, რომ სიკვდილს ჩავხედე თვალებში. კი. როგორ არის იცი, როდესაც დაიწყებ, გონია რომ ეს არაფერი, ეს კლუბური ისეთია, მსუბუქია, მაგრამ კლუბურს და კლუბური არ არის მსუბუქი, ისევე ეჩვევიან როგორც სხვა დანარჩენ ნარკოტიკს და იმიტომ რომ მოვწყდი, ასე ვთქვათ, ცხოვრებას მოვწყდი. ამას თუნდაც რომ მიიღებ ყოველ სამკვირაში ერთხელ ელოდები, შემდეგი სამი კვირა როდის მოვა და ანუ აღარ ცხოვრობ რეალური ცხოვრებით. და რანაირად არის ეს კარგი? და ამიტომ დააღწიეთ თავი ამ ყველა. დავაღწიე, არა, არ დამჭირვებია ამასთან ჭიდილი. გადავწყვიტე და მარტივად, ანუ თავის დროზე დაემშვიდობ. მარტივად არა, როდესაც დავემშვიდობ, მე მქონდა დეპრესიის პერიოდი.
იმიტომ რომ სწორედ იმაშია ნარკოტიკის უბედურება, რომ ტვინში ნეირონებს კლავს და სეროტონინის დონეს აგდებს დაბლა. და ბედნიერების ჰორმონებიც აღარ ბედნიერება აღარ გაქვს, აღარ პოულობ ამის გარეშე და მივხვდი რომ უნდა გავჩერებულიყავი და თუნდაც მეთქვა რომ არ არის ეს კლუბური ასეთი უსაფრთხო კი არა და ძალიან საფრთხის შემცველია. მე ყოველთვის მინდა ხოლმე როცა რესპონდენტი ასე გახსნილად საუბროს, მე ძალიან ვაფასებ ამ გულწრფელობას, მაგრამ ყოველთვის მინდა რომ იქვე განმარტებაც იყოს სწორი, იმიტომ რომ არ უნდა გამოგვივიდეს პროპაგანდა. ხო ასე. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. როდესაც ნარკოტიკი არის კარგი, ზუსტად მაგიტომ არის ნარკოტიკი ცუდი. ხო ესე. რა თქმა უნდა. თქვენ რასაც ახლა ყვებით, რომ იმ მომენტში კარგად გძნობდით თავს, ანუ შემდეგ წაგართვათ ბედნიერებების შეგრძნება, როცა იყავით ქრიზე. კი, მქონდა 60-კვირიანი დეპრესია გავიარე და მე მყავს ძალიან ისეთი ჭკვიანი მეგობრები, რომლებმაც ამ კლუბურის შემდეგ 2 წელი იმკურნალეს დეპრესიაზე, იმიტომ რომ მათი ეს მოხმარება გაგრძელდა 3-4 წელი და ანუ დროულად შევწყვიტე და არ არის ნარკოტიკი, ამიტომ კარგი.